როდესაც ყალბი შეძახი შვილს. Нико, Никуш, Ник. Джера. Чем швили даудзахებს чем швили швилс. Да როცა цავალ, аперисти мамам ყავდაო. Артисти. Момихсენიებს швили швилис мама. Ама сакамდე მივახციე და უფრო მეტი გავაკეთე ვიდრე ჩემმა მეგობრებმა, რომლებიც ამას ვერ გაიქცნენ და დღეს ცოცხლები აღარ არიან. Ერთადერთი, რასაც ვაკეთებდი, იყო ის, რომ სულ მუშაობდი გაუჩერებლად. მაშინაც კი, როდესაც არ მქონდა თეატრიდან შემოთავაზება. Гомелаурс 47 წელი შეუსრულდებოდა, ის 39 წლის იყო, როდესაც გარდაიცვალა და დღეს საღამოს ტელეკომპანია იმედის ეთერში მაყურებელს მიეცემა შესაძლებლობა 23 საათსა და 30 წუთზე ნახოს ფილმი, რომელიც ნიკო გომელაურის შემოქმედებაზეა გადაღებული და ჩვენ მის მეუღლესთან, ქალბატონ ნინა ჩოდრიშვილთან ერთად ვაგრძელებთ და ვიწყებთ ნიკოზე საუბარს. ძალიან რთულია ეხა ჩემთვის პირადად ნიკოზე საუბარი, იმიტომ რომ რაღაც ეს არის ტკივილი, რომელიც არ გაგვინელდა ჩვენ არავის. და ნინა, რა იქნება ამ ფილმში, რას ნახავს მაყურებელი? და ჩვენ არაერთი ფილმი სიუჟეტი გადაცემა გაკეთებულა, მაგრამ რაღაც განსაკუთრებული ელოდება დღეს ჩვენს მაყურებელს. ხო, განსაკუთრებული იმიტომ არის, რომ ჩემთვის, რომ 7 წლის წინ გაკეთდა ფილმი პირველი. საინტერესო ისტორია აქვს, მე არ ვიცი თქვენიცით თუ არა. სრულიად შემთხვევით, აბსოლუტურად უცნობმა ადამიანმა, ადამიანი მოვიდა ჩემთან სახლში და თქვა, რომ მე რაღაცა მინდა ნიკოსთვის გავაკეთო და დიდ თანხაზე იყო ლაპარაკი და მითხრა, რომ აი რა, და მე ვიფიქრე რა შეიძლება, იმიტომ რომ წიგნი უკვე ებეჭდებოდა მაშინ, ნატახტარ მაიღო თავის თავზე და ვიფიქრე, მოდი დოკუმენტური ფილმი გავაკეთოთ მეთქი. მაგრამ აი არ ვიცი, ფანტასტიკური ჯგუფი იყო მაშინ. იყო სცენარისტი ძალიან ცნობილი, ცნობილი თავისი, ну, ინტელექტუალი სცენარისტი, რომელიც მოსკოვიდან ჩამოვიდა. იყო გიორგი ბერიძე, რომელიც ფენომენალური ოპერატორი. ბატონმა გიაყანჩმა თავისი სურვილით შემოგვიერთა. Ну, იყო პროდიუსერი და იყო შესაძლებლობის გამო, ფულის გამო იყო შესაძლებლობა, რომ ყოფილიყო ოფისი და ერთი ამბავი და ასე შემდეგ. და მოკლედ ფილმის პრეზენტაციაზე ჯერ ხომ გაწელილი სახეები დავინახე, აი ვერავინ ბოლომდე ვერ მითხრა, რომ არ მოეწონა და ერთადერთი ეს იყო ნიკა წულუკიძე, რომელმაც პირდაპირ აიღო ნაჯახი, მომაჭრა თავი. იქვე მითხრა, რომ აჰ ნინა, აი რა ვიცი, ნიკოს უკეთესი ეკადრებოდაო, მითხრა. მე კი ნაღა მოვკალე. კახი კაფსოძე გვაშველებდა, რომ გეგენო ამირანის წინ შუა ქუჩაში ომი. მე ხო ნამდვილი ომი იყო, ნუ ეს ცუდია, ეს ადამიანებს ჩვევიათ და მეც ადამიანებს შორის არასოდეს არ გვინდა მართალის გაგება. ცხადია, გვიჭირს მიღება. გვიჭირს მიღება, მე მოვკვდი კი ნაღამ იმ წუთას. ნიკა არასოდეს არ მომიყოლია შენთვის და ეხლა რაღაცა ბოდიშის მოხდის თვალსაზრისით მინდა გითხრა, რომ ესეთი ალტერნატივა მქონდა. მე ორი ნინა ებრძოდა ერთმანეთს, იმიტომ რომ ნიკო წავიდა ამ ქვეყნიდან ძალიან დიდი დარდით, ჩვენ ძალიან დიდი ვალი გქონდა პრობლემებიდან გამომდინარე და ძალიან დიდი. და ეს ორი ნინა იბრძოდა ერთმანეთს, ერთი მერკანტილური თვალსაზრისით და ამბობდა, როგორ უნდა გაიზრდო ამ ხელა ვალი. მე ვეუბნებოდი ნიკოს, ნუ გეშინია და ნუ ნერვიულ, ჩვენ ეს ძალიან დიდი ფული იყო. და მეორე ნინა, რომელიც პოეტის ცოლი იყო, მოიკო ბოლოს იმან, იმიტომ რომ ამბობდა, რომ შენ ჯამთელი ხარ, ცოცხალი ხარ, რაღაცას გააკეთებ და ეს ფული არასოდეს აღარ მოვა, რომ აი ესე ფილმი გადაიღოს და მაინც გადავწყვეტე ფილმი. ამიტომ ძალიან სტრაფად ვაკეთებდი ამას და ისედაც ისეთი ვარ, ეიფურიული და ექსცენტრიული, არ ქვია მაგას ემოციური, ამას ქვია ექსცენტრიული. და ისედაც ფორიაქავა და ფორიაქობაში საქმე არ გამოდის და მით უმეტეს
როცა ეხება ფილმს საქმე და ეხება და ხელოვნებას არისო მასალა მაშინ მიმტყუნა ორმა ადამიანმა რომლის იმედიმე ძალიან მქონდა ერთი ეს მუსიკალური თვალსაზრისით რომ მომცემდა მასალას მეორე რომელსაც ვიდეო მასალა უნდა ქონოდა და არც ერთმა ეს მასალა არ მომცა მაშინ და მერე მაინც რაღაცა ფილმი იყო, მაგრამ არ იყო ნამდვილად ნიკა მართალი, 7 წელიწადი თვალწინ მიტკეხარ. 7 წელიწადი მეც ვუყურებდი და ხვდებოდი, რომ ეს ის არ არის და ასე დარდით, სადამ არ გავისტუმრე ეს ვალი. ეხლა ჩემი ხელფასზე და ავიღებდი ხელფასს, სახში მოვაწყე სამონტაჟო, სახში ვაკეთებდით ყველაფერს, არც არავინ არ ჯგუფი არ იყო საერთოდ. აი ვინდა ვინ იყო ის ვაკეთებდა სახში? დათო კიკნაძე, რომელიც ძალიან კარგი ბიჭია და ეხლა ისეთ ადგილებში მუშაობს და ისეთ რეჟისორებთან რომ რეკლამას მას უკვე აღარ ჭირდება, იმიტომ რომ ყველაფერი ჩანს ყოველთვის. სიკეთე იმარჯვებს. მუშაობ და ასე შემდეგ. რა, აი დათო სამბავშვიც ესე იყო და არის კარგი ბიჭი, რომელიც მოდიოდა, მუშაობდა სახში, მქონდა შესაძლებლობა ვაკეთებდით, ველოდებოდით მეორე, ვისვენებდით. რეჟისორი არისო ამ შემთხვევაში, ეს არის ირინა ჟღენტი, რომელიც არის თეატრის რეჟისორი და მე განვაწესე კინო რეჟისორა სახში და სამოდავსი, რომელიც არის ერუდირებული, ინტელექტუალური, არისტოკრატი ადამიანი, რომელსაც აქვს რაც მთავარია ზომიერების განცდა, რაც მე არ მაქვს. და ამიტომ რაც აუცილებელია და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ იმდენად რამდენადაც ბატონმა ელდარ ლომერ ახრედიანმა მითხრა, რომ ბევრი მაქონდა მითხრა, რომ დიდებულმა და კინო ადამიანმა მაქონდა თქვა, რომ ყოჩაღი ხარ და ხელზე მაკოცა. მე მივხვდი, რომ ამ შემთხვევაში მე არავინ აღარ მგონი, რომ გამოვიდა. უბრალოდ ძალიან მინდა და ამ ადამიანმა ასე დასხედით და გაკეთეთ. ხო, მაგრამ მე მინდა გითხრა, რომ რასაკვირველია, ჩვენ გამოვიყენეთ წინა ფილმიდან ის მასალა, ეხა იწება მაგალითად ძველი კადრით, იმიტომ რომ ეს ნამდვილი რეალური ამბავია, გიორგის გადაღებული, რომელიც ბერიძის, რომელიც აღარ არის და მე ეს გამოვიყენე რასაკვირველი და იქ სულ 5%-ია წინა ფილმიდან დარჩენილი. დანარჩენი სტრატეგია მქონდა ეგეთი, რომ უნდა ყოფილიყო ნიკო, ნიკო თავისი სათქმელით. რაც თქვა, რაც მოასწრო, ეთქვა, რაც დევს კიდევ რომ რას იტყოდა, შეგვიძლია წარმოვიდგინოთ. ნიკო მინდოდა რომ თლიანად ყოფილიყო არავითარი ინტერვიუები. რაზეც შენ მე მაშინ მითხარი ნიკა? შენ ეს გამოიყენეთ ნიკოლოზის ნათქვამს. კი, კი, ნამდვილად, ნამდვილად იმყარია. ეხლა ამის უნდა, იმიტომ რომ სულ 7 წელი მეც ფიქრობდი რომ რამე სუგზნობდი შენ ჩემზე, ისე უნდა რა მაქვს მე. ხო, კი, არა, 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 ყოველთვის უნდა ვთქვათ. ყოველთვის უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ სათქმელი უნდა ითქვეს, ითქვეს, იმიტომ რომ საქმე სხვანაირად არ გაკეთდება. და ნიკოს შემთხვევაში ესე მოხდა და ძალიან დიდი მადლობა რომ ესე მითხარი მწარეთ და მკვახეთ. მე კი თუმცა შედეგი გამოიღო ბევრი წლის შემდეგ უკვე შედეგი. ბევრი წლის შემდეგ, იმიტომ რომ მე ბევრი ვიფიქრე და გარდა მაგისა მოვიძიე მასალა. ანუ არსებობენ კეთილი ადამიანები და საერთოდ სიკეთე მძლავრობს. ეს ესე რო არ იყოს ამაზე დგას სამყარო. სამყარო. გამოჩნდნენ ადამიანები, რომლებმაც მომცეს რაც ჰქონდათ გადაღებული. ვიღაცას მობილურით, ვიღაცას ცუდი ხარისხის, ვიღაცას ასე შეაგროვეთ ადამიანები მეგობრების გარდამაგისთან. გარდა მაგისა, ყველა ტელევიზიამ პირველმა არხმა, იმედმა, რუსთავიორმა, ვისაც კი რამე მასალა ჰქონდა, სულ ყველა მომცა. კაპი კი არ გამომართვეს, ამდენს მე მაგისთვის მზად ვიყავი, რომ ვიცი რომ არქივია და უნდა გადავიხადო. კიდევ ერთი ბიჭი არის ვაჟა მოლაშვილი, რადიოში მუშაობს, რომელმაც მომაწოდა მასალა ნიკოს ხმა, სუფთა ხმა, ჩაწერილი ლექსებით. იმიტომ რომ ინტერნეტში არის გავრცელებული მუსიკიანი ხმა.
Ану, гинда туара, ис музыка, он да их маро, раз абсолютно гамурит скулия. Гинда театчи, спектакль с датками, с тузда, гинда ромели, мы режиссер, ода уарскет. Ты только рано пардарот сам из такет, хуз музыка садем, да, да, празде бода холм. Ахо, ахо, ну, тумца из масала, их, о, да, ну, арис, маграм. Эхла гуакса, эсэти, да, амитом, да, мы сами, эсэти, стратегия зэгихо, битром, эсунда, опилихо, музыка, мы вид содиролись к небу, да. Патони гия, им то роб ирвел от батон магиан титошел анчел машемун тавазада. Это же срулият фантастеури. Музыка, я такой нахал, пилм, да михту я битром, мяр бзар вутри, реп. Срулият фантастеури. Музыка ромель задевс бунебас, тумца бунеба и тулебару аристо да баналури, маграм аргамови да баналури, нам дилет карги гаму нахал тамас. Алиян диди мадоба, дилам деше гуилия, че никозе виса убрат, мара койла перс, нахал с макуребели, дхес сагамос, марфа залиям нишнелова никадреби гелудеба, залиям заинтересо, пилми да ме михареро, никос, рогорс, цем сахуребо, да исети пилми как это, маса диди мадоба, шел, ро исети эртгули мегобари, каво деки, никоси, миси, кардацуалевис мере, торметис нахевар, за койлани укурет, тайлеймец. А у тебя вот какие-то вот ходить, мать, вам обзанишься,